მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე მისი ნაბიჯები და თქვენი ერთად ყოფნა სად მიგიყვანთ თქვენი გზნობები სადამდე მიგიყვანთ თქვენი გზნობები აი ასე აი ესეთი დასათაურებით იქნება ეს ვიდეო სადამდე მიგიყვანთ თქვენი გზნობები ამ ურთიერთობაში აი ესე Dacă videoclipul este bolomde, visați a interesat să se gătească, visați zălian să vă facă atunci să se scuznobe bida didi dozita, să se varuli, ho, mas partnerul este mimat, n-a hot matvis ra informația, acustaros. Pirul rixi ce vei vedea, rogor credat tkven. Ai am scuznobe bși, am urtier tobași, rogor credat tkven, n-a hot. Хутианис тасები ჩანს. Хутианис тасები ეს არის სიტუაცია როცა ბევრი კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით იქნება არ იქნება. იქნება არ იქნება. მოხდება არ მოხდება. იქნება თქვენთან თუ წავა. Ну რაღაც აი ესეთი კითხვის ნიშნები. Და უფრო იცით აი თქვენი ფიქრები მიდის არასკენ. Თქვენი ფიქრები მიდის უფრო ნეგატივისკენ. Poezia, upro ჭარბობს ნეგატივი და upro გეფიქრებათ მერე ამაზე, რომ ვაი თუ წავიდეს თქვენგან და მერე რა გეშველებათ და როგორ იქნებით და ასე შემდეგ. Თითქოს ამის მერე მთავრდება ცხოვრება და მორჩა. Აი, თქვენი გზნობები ჩანს აი ამ ბიჭის მიმართ, ეს არის ბაჟი, კვერთხების ბაჟი. Აი ეს ვაჟბატონი შეუმდგარი პიროვნება, რომელსაც არავითარი ნიადაგი არ გააჩნია, ასე ვთქვათ, რომ ის იყოს სერიოზულად ამ ურთიერთობის მიმართ. Ეს არის კვერთხების პაჟი. Მისი გრძნობები შეიძლება იყოს ძალიან ცეცი ცეცხლოვანი, ძალიან როგორ იცით, ძალიან საინტერესო და თქვენშიც აღძრას ეს ვნებები, ეს სიყვარული, მაგრამ ეს არის მხოლოდ ლტოლვა, ეს არის მხოლოდ გრძნობები და სხვა მეტი არაფერი. Სხვა მეტი არაფერი. Ამ ადამიანს ცხოვრება გონია მხოლოდ ვარდისფერი ფერები, უყურებს სამყაროს ვარდისფერ ფერებში და აქვს სურვილი. Იცით რა არის? Აი ცხოვრება რასაც თავაზობს სიამეებს, ხო? Იმას აი ესე ღრუბელივით ისრუტავს. Მხოლოდ სიამეები, მხოლოდ სიამოვნება, თრობა, მოწევა, ალკოჰოლი, ქალები, აი ეს. Გესმით? Da, მოკლებულია სერიოზულობას ცხოვრებაში. Აი რაღაცა საკითხის წინაშე რომ დადგეს დაიბნევა. Ამან რომ დღეს შექმნას ოჯახი თქვენთან მიმართებაში თქვენთან ერთად, ნუ წარმოიდგინეთ რა იქნება. პასუხისგებლობას ვერ აიღებს თავის თავზე, დაფრთხება და შეიძლება გაიქცეს კიდევაც სადღაც ერთ თვეში. Იმიტომ რომ აღარც თქვენ მოუნდებით, აღარც ქალი მოუნდება, აღარც არაფერი. Იმდენი სირთულების წინაშე დადგება. Მერე ბავშვიც მოესწრება და ასე შემდეგ, ხო? Ასეთი პიროვნებებს ურჩევნიათ რაღაცა პერიოდი, რამდენიმე წელი, იყვნენ თავისუფლად. Არა და თქვენი გზნობები ჩანს ამ პიროვნების მიმართ, რომ არ მიყვარს და იმე რა ვიცი, შესახედავად მოგწონდა მისი კუნთები და ასე შემდეგ. Ნახეთ, ისე ლამაზი ბიჭია. Აი ესეთი თვალებში გებწყინვალებად რომ არის ძალიან კარგი. Მაგრამ სინამდვილეში ოჯახისთვის ეს ადამიანი არ ვარგა. Ეს არის შეუმდგარი ბიჭი. Ნახოთ ახლა შევეკითხოთ. Რამდენად რას მოგიტანთ მოკლედ ამ პიროვნებაზე ფიქრი, რას მოგიტანთ ამ პიროვნების მიმართ სიყვარული თქვენ. Ნახოთ შევეკითხოთ თქვენზე. Хутианис монетები, რა თქმა უნდა, რაზედაც ვისაუბრეთ, ის არის პასუხი. Хутианис монетები, ნახეთ. Აქ ჩანს, ასე ვთქვათ, უკვე გაძარცვული ენერგიებისგან დაცლილი ქალბატონი, რომელიც ამ ნერვიულობაში ატარებს დღეს და ღამეს. Იმიტომ რომ ანერვიულებს მას პარტნიორი, ეს პარტნიორი არ მიყვება, არ მოყვება, ასე ვთქვათ, ნებაზე ამ ქალბატონს. Გრძნობებით არ პასუხობს. Თავიდან ყველაფერი დაიწყო ისე ორმხრივი სიყვარულით.
Coțna შეიძლება intimit მოყვამას, მაგრამ mere da mere scola per ganel da esgrznobebi bichtan, da tkvenki dakrchat esgrznobebi. Შეიძლება itkos rom tkven monatreba gakt aim intimis, im siakhlovis, im qvelapris, magram es ukve agar aris mastan. Da chanhart ise rogorts ai faktiura chanhart gul daqvetili, imet gatsruebuli, gamoqenebuli. Da, mitovebuli. Ogesmit, ca da, arikos, iseti, da, hasia teba miveci, amarganstrom, șelbe, esteti, romelime genișnat, hoesia. Hod, znelia satania, tulim dgomareoba, ratkmanda, ce oare buli kalistu, isesim dgomareoba, mitovebuli, amogenebuli, da, se șemdec. Magram, tchoreba, amitiar, mtavdeba, hoesia. Gzeldeba, tchoreba. Ertan tu ar gagi martlat, meorestan, auciebat gagi martlat, tratom, imitorot, kvenik nebitu, kve gadzli repuliam gamut stile, bitroșe, iliba mama gadzi ese, mogekcet. Vnahot aba est kvenčanhart, ehla am vajbat on se vnahot, am vajbat on srogor, raelodeba vnahot. Am vajbat on sraelodeba. Am vajbatons, ehmarebian, tavisianebi, ahloplebi, romlebit stilobend rom, ehlamet absiarda ujahtes, vinaidan mas ragaca elodeba, mas ragaca sumzadeben, arvici sakmes, ragaca iseti triumfaluris vlačans, ampirovnebis, ambicis, ahloplebis dahmarebit, kesmit, da, ahloplebi romara izbici titon araper, verapers vermiahcev da ehla. Esaris droibiti ragaca iseti triumfaluris va, iseti siharuli, ragaca iseti damarjubit gamosvlada, ragaca titkos es misi damsahureba, esaris tsru roituian tsru lamazi gamosvla. Asivtkat, mtersrum tvalebs da ubrmaveps aiseti. Da vnahot misi stabiluruba ambednerebashi. Ratkmauda misi stabiluruba ambednerebashi archans, akamovida otkhianis tasebi, esaris roitqo ver gaamartlebs es adamiani es bichi am sakmianobashi, ver gakachavs am sakmianobas da ase vtkat gaiqineba es sakme. Ovulgar sibrznes moklebuli am bichis sakcieli, sheileba pirikit upro gapuchdes kidevats. Შეიძლება პირიქით უფრო გაფუჭდეს კიდევაც აი ამ რაღაცა საკუთარი ფული რო გაუჩნდება. Ასე რომ როიტყვიან დათვური სამსახური გაუწიეს თავისებმა. დათვური სამსახური რაღაცა მზამზარეულად მისეს გადააბარეს რაღაცა საქმე. Აქ ჩანს ახლა თქვენი მდგომარეობა ორიანის კვერთხები. Თქვენ ისევ ტრიალებთ აი ამ ორბიტაზე, ამ ბიჭის ორბიტაზე, იყურებით წარსულისკენ და მინდა გითხრათ, რომ თქვენ მომავალი უფრო კარგი გაქვთ, ვიდრე აი ამ წარსულისკენ რო იყურებით, წარსულს არაფერი არ მოუტანია თქვენთვის მარცხის სიყვარულში გაუმართლებლობის გარდა, ხო? სიყვარულში ფაქტიურად მარცხი განიცადეთ თქვენ, კრახი განიცადეთ აი ამ ბიჭთან. Misi ჩამოუყალიბებლობის გამო, მისი შეუმდგარობის გამო. Ხო, და თქვენი მომავალი უფრო კარგი ჩანს. Მომავლისკენ თუ გაიხედავთ, ეს უფრო გამოგადგება თქვენ, თქვენი მომავალი, დაინტერესდით მომავლით, დაინტერესდით. Ძალიან კარგი მომავალი გელოდებათ. Აბა ვნახოთ რა მომავალი ჩანს თქვენთვის. Რა მომავალი ჩანს თქვენთვის. Აი, დიახაც რაღაცა საქმეში ხართ, შეიძლება რაღაცა განათლება გაქვთ მიღებული, რაღაც საინტერესო განათლება გაქვთ მიღებული, აქ ჩანხართ როგორც მაგი. Მთლიანად შემოატრიალებთ თქვენ ცხოვრებას პოზიტივისკენ, სიკეთისკენ, სინათლისკენ, სამყარო გიწყობთ ხელს. Ეს შეიძლება იყოს მედიცინაში ხართ, რაღაც თითქოს სამკურნალო, ნუ რაღაცა ისეთი საქმიანობა, რაც ხალხს ეხმარება. ხო გესმით, რაც ხალხს ეხმარება, რაღაც აი ისეთი საქმიანობა, შეიძლება მედიცინა, შეიძლება ჰომეოპათია, ნუ რაღაცა ჰომეოპათიაც მედიცინაა პრინციპში. Აი ასეთი მაგი ჩანხართ თქვენ. Და ამ დროს ვნახოთ, ეს არის თქვენი მომავალი და ამ ბიჭის მომავალი ვნახოთ აბა, რა სიმსახურებს სამყაროდან, რა სიმსახურებს ეს შეუმდგარი ბიჭი, რა სიმსახურებს სამყაროდან. Წესით განსაცდელი უნდა
ასე ვთქვათ, გამოუგზავნოს სამყარომ რატომ? იმიტომ რომ ჯგუა ისწავლოს, ხო ეს არის ჩამოუყალიბებელი ადამიანი და ჩამოუყალიბებელ ადამიანს ყველაზე მეტად რა ვითარებს მენტალურად, განსაცდელი რა თქმა უნდა. ეს განსაცდელი შეიძლება იყოს სხვადასხვანაირად მოუვლინოს სამყარომ, ავადმყოფობით, საქმიანობით, საქმეში, კრახი, ფინანსური გარღვევა, დანაკარგი და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი სამყაროს მეორე ბუმერანგი ამბიშთან. Ai nachet, tkven, ambit, ugzavnit, ძალიან ისეთ იმპულსებს, ესეთ ენერგიებს, რომ ხელი შეეშალოს, ეს თქვენ და უნებურად ხდება, იმიტომ რომ თქვენ ნაწყენი ხართ ამბიც, გესმით, ნაწყენი ხართ გეფიქრება და აი ასეთ ენერგიებს უგზავნით, საყვედურის ენერგიებს, უარყოფით ენერგიებს, ნახოთ. Ვენ ერთი სული გაქვთ, როდის შეგხვდებათ ეს ბიჭი პირისპირ, რომ დაელაპარაკოთ ამ ყველაფერზე და არ ვიცი, შეიძლება კარები მიუჯახუნოთ, აი რაღაცას აპირებთ თქვენ, რომ გაუკეთოთ ამ ბიჭს, რომ გაამწაროთ მას. Მე აქვე გეტყოდით, რომ თავი დაანებოთ ამ შურისძიებით ტკბობას და იმიტომ რომ თქვენ სამყაროზე უკეთესად სამაგეროს ვერ გადაუხდით ნამდვილად. Სამყარო მიზის ძალიან კარგად, რო გვის როგორ გადაუხადოს სამაგეროს. Თქვენ დამშვიდით, თქვენ დაწყნარდით, თქვენი საქმე გაქვთ ძალიან კარგი, რომელიც გაგაბედინერებთ, ხოლო ამბიცს რაც შეეხება, მისთვის მზადდება აი ესეთი რაღაცა. Ესეთი განსაცდელი. ეს ბიჭი შეიძლება დამოკიდებული გახდეს მოსაწევზე, ნარკოტიკზე, სასმელზე და რაღაცებზე, რაც წარმოადგენს აი დემონურს რა, რაზედაც შეიძლება იყოს დამოკიდებული ახალგაზრდა ბიჭი. დღესდღეობით არის ესეთი რაღაცები, ხო? მოსაწევი, ნარკოტიკი, ტოტალიზატორი, თამაშები და აზრა, ნუ 1000 რაღაცა, ხო, ესეთი რაღაცა დემონური ჭაობები, რომელიც ითრევს ახალგაზრდა ბიჭებს, გამოუცდელ უნებისყოფო ბიჭებს. თქვენ უბრალოდ დაელოდეთ, იცით? მე ხლა რა თქმა უნდა, მეწოდება ეს ადამიანი სამაგეროს გადასახდელად, რა თქმა უნდა, მტერიც კი მეწოდება, იმიტომ რომ მან გული გატკინათ თქვენ და ასეთნაირად. Მოკლედ, ეს სხვა თემა. ღმერთმა ხელი მოუმართოს ჩვენ, ის კი არ გვინდა რომ დაიღუპოს, მაგრამ უბრალოდ ჭკუა ისწავლოს და მიხვდეს თავის დანაშაულს, მეტი არაფერი. თავის დანაშაულს რაც გაგიკეთათ, მეტი არაფერი. Აი ესე, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გარშლა, შემოკარგება და ჩვენ ვისაუბრეთ რაზე, რას მოგიტანთ მასთან ურთიერთობა, მისი საქციელი, თქვენი ურთიერთობა და ასე შემდეგ. Რას მოგიტანთ მასთან ურთიერთობა? Აი მოგიტანათ ეს, ერთის მხრივ სიბრძნე მოგიტანათ და კარიერული წინსვლა მოგიტანათ, ხოლო იმას განსაცდელი ელოდება. Აი ასეთი სიტუაცია. Შემოკარგებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გარშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეზიჯოთ 599-577-43. მიმეორებ 599-577-43, დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მოკლედ ასე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.